გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. დღეს დავბრუნდი საინტერესო ინტერვიუზე და მინდით თქვენთან ერთად დავტესტო უკვე ძალიან პოპულარული ორდინარის ფილინგი. პროდუქტის მოძიება არც თუ ისე ადვილი იყო ესპანეთში ძალიან ბევრმა კოსმეტიკურმა მაღაზიამ, სადაც მე დავიკითხე, მითხრა რომ ლიმიტირებული იყო და შეზღუდული რაოდენობა და უკვე აღარ ჰქონდათ, ამიტომ თქვენს გირჩევთ რომ მოიწიოთ ინტერნეტ საიტებზე. ფილინგის გაკეთებას გირჩევთ ცივ და ზამთრის პერიოდში და არ არის რეკომენდებული რომ ეს პროცედურა ჩაიტაროთ საფულში ან უცხელ დღეებში. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ პროდუქტს, ეს არის ქიმიური პილინგი, რომელიც საკმაოდ ძლიერია, ეკონომიური, ბიუჯეტური, ორდინარი არის კანადური ბრენდის. მისი პროდუქციის ფასები ზოგადად მერყეობს 7 ევროდან 15 ევრომდე მეტნაკლებად, მე კი გადავიხადე 10 ევრო და 50 ცენტი. სხვა შორის დამაინტერესა, თუ რატომ შეიძლება ღირდეს ესეთი იაფი, ამდენად კარგი და შედეგიანი პროდუქტის, ანუ სხვა პროდუქტებთან რომ შევადაროთ, არის სხვადასხვა ბრენდის კოსმეტიკები იგივე ინგრედიენტების და ნივთიერებების შემცველობით, რომლებიც ღირს სამმაგი და უფრო მეტი. მოიძიე ინფორმაცია და ამბობენ, რომ ორდინარი არ აკეთებს დიდ რეკლამას, ანუ საერთოდ ეს ბრენდი არ ხარჯავს ფულს რეკლამაში, რომელიც საკმაოდ ძვირია და ძალიან ბევრი უჭდება სხვა ბრენდის წარმომადგენლებს და შედარებით მათი პროდუქციაც აქედან გამომდინარე არის ძვირი, ანუ სხვა ჩვენური გათვლა მათ არჩიეს გზა, რომ გაყიდონ იაფად და უფრო მეტი მომხმარებელი ყავდეთ და უამრავი ადამიანი ინფლუენსერი, ვინმეც გამოცადა და მოეწონა ეს პროდუქტი, ესეთ უფასო რეკლამებს აკეთებს, თუნდაც ეს, როგორც მე ხა გადავიღე ვიდეო ამ პროდუქტზე, მე ძალიან მომეწონა და ეს უფასო რეკლამა ალბათ უფრო მომგებიანია მათთვის. ესეთია ჩვენი ორდინარი სისხლის ფერი ქიმიური ძლიერი ფილინგი, ეს შეგვიძლია. საწერია ყველაფერი, როგორ უნდა მოიხმაროთ, რა დროს არ შეიძლება, რამდენი ხანი უნდა გააჩეროთ და ასე შემდეგ. და ნახეთ, აწერია, რომ შეიცავს ორი სახის ჟავას. ეს არის ააჩეა 30% და ბააჩეა 2%. და განვიხილოთ ახლა რას ნიშნავს და ზოგადად რას აკეთებენ კანზე ეს მჟავები. პირველი, ანუ ალფა ჰიდროქსიდი, ეს ნივთიერებები მოქმედებენ კანის ზედაპირზე, მუშაობენ ძირითადად იმისთვის, რომ მოვიშაროთ მკვდარი უჯრედები, მოხდეს კანის ექსფოლიაცია. ძირითადად არის გლიკოლის მჟავის შემადგენლობა და გლიკოლის მჟავა და ეს ნივთიერება, ანუ ალფა ჰიდროქსიდი, ძირითადად უხდება მშრალი და ნორმალური ტიპის მქონე ადამიანებს, მათ ვისაც აქვთ ლაქებისკენ მიდრეკილება და აწუხებთ მზისგან დატოვებული პიგმენტაცია. რაც შეეხება უკვე მეორე მჟავას, ეს არის ბეტა ჰიდროქსიდი 2%-იანი, რომელიც პირველისგან შედარებით უფრო ღრმად მოქმედებს კანზე და უკვე ფორების შიგნიდან მუშაობს, ასუფთავებს ფორებს და ძირითადად კარგია აკნესკენ მიდრეკილი კანისკენ, ანუ ადამიანებს, რომელსაც აწუხებთ გამონაყარი, უფრო ცხიმიანი კანი და დახურული ფორები. მოკლედ ესეთი ორი მჟავის კომბინაცია გვაქვს და აქედან გამომდინარე, ამიტომ არის ეს პროდუქტი ძლიერი და შედეგიანი, განკუთვნილია ყველა ტიპის კანისთვის, გარდა სენსიტიურის, ანუ ვისაც გაქვთ ძალიან გრძნობიარე კანი, გირჩევთ რომ არ გაიკეთოთ. აგრეთვე არ გირჩევთ გაიკეთოთ იმ დროს, როცა სახეზე გაქვთ ღია ჭრილობები ან ახალი გამორწყული გამონაყარი. თუ ამ პილინგის გაკეთების დროს შეატყობთ, რომ თქვენი კანისთვის ეს აუტანელია დაახლოებით 3-5 წუთის განმავლობაში და ხვდებით, რომ რაღაც ვერ არის კარგად, ანუ ვეღარ ვიძლებთ, აუცილებლად ჩამოიბანეთ და რა თქმა უნდა, შემდეგ აღარ გირჩევთ ამის გაკეთებას, იმიტომ რომ ალბათ არ არის თქვენი კანის შესაძფერის. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, თუ რატომ მომეწონა ეს პროდუქტი, სხვადასხვა ქიმიურ ნივთიერებებთან ერთად შეიცავს ნატურალურსაც და აბარას შეიცავს ჩემთვის საყვარელ ალოე ვერას ბარბადენსის ფოთლის წყალს, ფოთლის შელეს. ანუ ალოეს შემადგენლობაც არის და გვხვდება ამ პროდუქტში. რაც შეეხება ინსტრუქციას, აუცილებლად კანი უნდა ჰქონდეთ კარგად გაწმენდილი და მშრალი. არანაირად არ დაიტოთ ტენიანი, თორე ამას ეგრევე იგრძნობთ, შეიძლება ვეღარ აიტანოთ პროდუქტის სახეზე, ანუ როდესაც კარგად გაგიწმენდით,
გაიხიშრებათ, შემდეგ დაიწყეთ წასმა. აუცილებლად მოარიდეთ თვალის ირგვლივ კანს, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა პროდუქტი, რომელიც თვალისთვის არ არის გათვალისწინებული და მითუმეტეს ქიმიური პილინგი და ზოგადად პილინგები არ შეიძლება თვალის ირგვლივ რომ წავისვათ. გადაინაწილეთ სახეზე ნელა, ესეთი ხელის წრიული მოძრაობით. ყველაზე გასათვალისწინებელი აგრეთვე რაც არის, ეგრევე თავისი პიპეტით სახეზე არ წაისვათ, როგორც ამას ზოგიერთი ადამიანი აკეთებს, სხვა შორის მეც ბევრჯერ გამიკეთებია. გიჩვენეთ, რომ პროდუქტი ჯერ ხელზე დაიდოთ და შემდეგ მოათავსოთ სახეზე. გაიჩერეთ მხოლოდ 10 წუთი, აუცილებლად დაინიშნეთ დრო და შემდეგ ჩამოიბანეთ ყველაფრის გარეშე თბილი წყლი. ბოლოს არ დაგავიწყდეთ დამატენიანებელი და რაც მთავარია, მზისგან დამცავი კრემი ძალიან გთხოვთ, რომელიც ჯერ კიდევ ადამიანების უმრავლესობამ ვერ ვისწავლეთ, რომ ნებისმიერი სახის პროცედურის დასრულების შემდეგ ბოლო ნაბიჯი უნდა იყოს მზისგან დამცავი, არ აქვს მნიშვნელობა სახში იქნებით, გარეთ იქნებით, საფულე ზამთარი, ყოველთვის გთხოვთ, რომ გამოიყენოთ მზისგან დამცავი მალამოები. მე გამოვიყენებ ჩემთვის საყვარელ ახლად აღმოჩენილ ისდინის კრემს, რომელიც რამდენიმე დღის წინ დავდე Facebook-ზე და თქვენ ნახეთ ალბათ რომ შევიდინე და ძალიან მომეწონა, რომელიც თვითონ შეიცავს SPF-ს, ანუ SPF-ს, ანუ თვითონ ამ კრემის შემადგენლობაში არის მზისგან დამცავი კრემი და ასეთ შემთხვევაში ზემოდან კიდევ წასმა აღარ გჭირდება. ესეთი გამოვიდა დღევანდელი ჩვენი ვიდეო. თუ მოგეწონათ, გაზიარეთ არხი, გამოიწერეთ, შემოგვერთით Facebook-ს ერთი ოთახი და აგრეთვე მოიწონეთ ახალი გაკეთებული გვერდი მარი ჩორჩანელი, სადაც დაიდებათ ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია და ვიდეოები. ეხლა გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე.